დაგიბრუნდით პირდაპირ ეთერში, ნოყიერი საუზმის შემდეგ ძალიან გემრიელი უნდა ვაღიაროთ. მაგრამ კალორიულიც, მაგრამ უშავს. თელი დღისთვის ძალიან საკმარისია და ძალიან გემრიელი. ფოთოშორი შოკოლადი და ტკბილი არის ძალიან კარგი გონებისთვის, იმიტომ რომ ხსნის. მაი, ყო მაგიტო, თელი და გახსნილი მე. ეს ვინალი? ახო, ეს გუშინ მაჩუქეს. ხო და ჯერ არ ვიცი, არც სახელი არ აქვს და არც გვარი, გვარს ალბათ მალე მივსემ და არაზროს არ მომწოდა ესეთი პატარა მომცრო ძაღლები, მაგრამ ისეთი საყვარელია რომ გონია რომ შემიყვარდება. ცუდი ყუშები თავისი ბუდით. ანუ ეს ცუდი ყუში ჯერ არის ბიჭი, ამას ქვია კოკა, ეს რომელიც კოკა რომ მოვიყვანე, მე ძალიან მარტო იყო და მოვიყვანე მარტო, იმიტომ რომ დაეწყო ლაპარაკი, იმიტომ რომ მარტო მასში ლაპარაკობენ, ა? მაგრამ კოკამ არ ისწავლა ქართული და არაფერი არ თქვა და მე გადავწყვიტე რომ მოვიყვანე მისთვის გოგო, ყვითელი ბელა. მე გავიდა დრო და ბელა და კოკას იმისთვის რომ სრული იდეალია შემექნამათვის მოუტანა ესეთი ბუდე. და ამ ბუდეში შიგნით წესრო დაძოს ბელამ ყერცხები, მაგრამ კოკას არ უყვარს ბელა და ამიტომ შიგნით არაფერი არ ხდება არასდროს. სამწუხაროდ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კუთხეა, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც ბავში ჩვენს ჩემ ოჯახში გაჩნდა ბავში, ბავშვის კუთხეების სიმრავლე ძალიან ბევრი. ერთი კუთხე, მე იქაც განახედე წამე. ანუ ეს ბავშვის კუთხეა, ეს და აი ეს. ეს უკან ნახატი ვისი არის? ეს ნახატი არის ელენესი. ჩვენ რო მე რო კოკა მოუყვანე ის თუთი ყუში ლურჯი. იყო წელიწადახევრის და ელენე იყო მაშინ ზუსტად 3 წლის და სადღაც მივიდა დახატა ესე თუთი ყუში. და ჩვენ ჩავარდი ჩოქში თუთი ყუში, იმიტომ რომ ძალიან გავს კოკას და თან ლურჯია და იმის ფერეს გაკროლი. ციგნებს ხედავ. ხო, ციგნები. კი, ძალიან და ეს არის თან რა, რომ განსაკუთრებით აი ზაფხულში ძალიან არ არსებობს, რომ ახალი ციგნი არ ვიყიდო და არ წავიკითხო. და აი არ ვიძინებ ისე, რომ არ უყურო ფილმს. ამის მიუხედავად, მაგ ერთი ძალიან დიდი პრობლემა. ვერ ვიმახსოვრებს სახელებს და გვარებს და ფილმის დასახელებებს. პროფესიით ხარ? ხო, იურისტი. პროფესიით ვარ იურისტი. თუმცა მოწოდებით ხარ დრამატურგი და მწერალი. და ეხლა მოვხდი აქ. ეხლა სამსახიობო ამბებში. ხო, აი. მე ერთხელ ხარ ფოტოგრაფი. არ ვიცი, ამ ყველაფერთან ერთად კიდევ მუშაობ მარკეტინგში და სარეკლამო სფეროში. და ვაპირებ მაგისტრატურა რომ გავაკეთო იმაში. კონფლიქტოლოგია. კონფლიქტოლოგია. მე ჩემ თავს დაუსახე ეგეთი გეგმა, რომ 30 წლამდე თქვი რომ ყველა გამოცდილება კარგი გამოცდილება და არ ვამბობ არანაირ შემოთავაზებაზე უარს. მაგრამ ძალიან მიუკაკუნე ხა 30 უკვე და მეშინია და ამიტომ ეხლა 29 ხდები თებერვალში. ვიცი რომ ეხლა სამომავლო გეგმებში გაქვს ციგნის გამოშვება. ხო. რაზეა? ციგნები უბრალოდ მოთხრობების კრებული, რომ და ჩემი ალბათ აი ესეთი გამოჩენა ეკრანზე არასანდრექსული, არა რაღაცნაირი ციგნით, რომ მე მითხრა რომ ადამიანებმა იცოდნენ რომ სინამდვილეში მე რა ვარ, მიხვდი? და ამის მე მივიდივარ დასასვენებლად დიდი ხნით, შეიძლება რამდენიმე თვით და რო ჩამოვალ მე გადავწყვიტავ რა ნაირი ადამიანი უნდა ვიყო. ყველაზე მარტივად მისახსენე ხარ რაც მინდა არის ის რომ მე ჩამოვყალიბდე ვინ უნდა ვიყო მე. ეს ერთი და მეორე ძალიან დიდი ხნით მინდა კროიში წასვლა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებ მოგზაურობაში, მალე დაგვიბრუნდი. ციგნს ველოდებით. ხო. და წინასწარ გიოცავ დაბადების დღეს, იმიტომ რომ გასმარცხი საქმე. ძალიან დიდი მადლობა და ხო, შეიძლება აი დაბადების დღისთვის მინდა რომ ჩამოვიდე ზუსტად და ჩემი დაბადების დღე იყოს ახალი დაბადების დღე. მაყურებელს დავემშვიდობები და შევახსენებთ რომ ჩვენ მიყოფებოდით სანდრო კაკულიასთან და იცნობდეთ როგორც დრამატურგს და არა როგორც მსახიობს. აგა